გამარჯობა. პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ და მშვიდობიან დღეს. ვინაიდან ძალიან დიდია ინტერესი დღეს მოსახლეობაში იმის მიმართ, თუ COVID-19-ის შემთხვევაში როგორ უნდა ვიკვებოთ, რა უნდა დავლიოთ, მე გადავწყვიტე, რომ სწორედ დღევანდელი დღე ამ თემას დაუთმო. მაგრამ მე მინდა პატარა ხაზგასმა თუ შენიშნა გავაკეთო და რაში მდგომარეობს ეს. როდესაც საუბრობ მე COVID-ის შემთხვევაში, გულისხმობ შემთხვევას, როდესაც თქვენ COVID-ი დაგიდასტურდათ და მინდა გასწავლოთ, როგორ უნდა მოიქცეთ ამ შემთხვევაში. მაშ ასე დავიწყოთ. ვარი, რასაც ჩვენ გვეუბნებიან და გვაძლევენ რეკომენდაციას, რაც შეიძლება დიდი რაოდენობით სითხე უნდა მივიღოთ, მაგრამ იცით, ადამიანები არიან რაღაც დაბნეულები, არ იციან რომელი სითხე მიიღონ რა რაოდენობით და კარგით, მაშ გეტყვით მე. თავარი რაც არის, უნდა ვიცოდეთ, რომ არ უნდა მოვაკლოთ ორგანიზმის წყალი, იმიტომ რომ წყალია სწორედ ის აუცილებელი უჯრედების მაცოცხლებელი სითხე, რომელსაც ჩვენ ყოველ წუთიერად მოვიხმართ. დაუშვათ, თუნდაც ლაპარაკის დროს, აი ხო მე თქვენ გესაუბრებით და დიდი რაოდენობით სითხე აორთქლდება ჩემი ორგანიზმიდან. დიდი რაოდენობით სითხეს გამოვყოფთ ოფლის სახით, გამოვყოფთ შარდის დეფეკაციის და ასე შემდეგ. ამიტომ არ უნდა დაუშვათ ორგანიზმის გაუწყლოვნება. ეხა რეკომენდაცია, რომ რაც შეიძლება დიდი რაოდენობით წყალი მივიღოთ. რა თქმა უნდა, ეს არაერთგვაროვანია ყველას მიმართ. ყველამ არ შეიძლება ერთი რაოდენობით სითხე მიიღოს. მაგალითად, მე მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვისაც აწუხებს გულის, თირკმლის ქრონიკული დაავადება და ღვიძლის, ასეთ შემთხვევაში ერთბაშად არ შეიძლება დიდი რაოდენობის სითხის მიღება, თორე თუ თქვენ დაიწყებთ კლუბ-კლუბობით ხშირ-ხშირად ცოცოტა სითხის მიღებას, ნახავთ, რომ ეს სითხის მოცულობა რაოდენობრივად დღის განმავლობაში გაცილებით გაიზრდება იმასთან შედარებით, ვიდრე ადრე თქვენ იღებდეთ სითხეს. ეხა როგორ უნდა მივხვდეთ ჩვენს ორგანიზმს, ის ემუქრება თუ არა გაუწყლოვნება? ძალიან მარტივ ტესტს გეტყვით, დააკვირდით შარდის ფერს, თუ ის არის თეთრი ან ღია შეფერილობის, ამ შემთხვევაში თქვენ ორგანიზმის გაუწყლოვნება არ გემუქრებათ და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ მინდა გითხრათ, ნებისმიერი დაავადება, რომელიც ჩვენს ორგანიზმში აღმოცენდება და შემდეგ განვითარდება, მისი ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი არის ჩვენი ორგანიზმის გაუწყლოვნება, ისე რომ აი ამ მხრივ აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება არაზოგადად სითხეებს, არამედ სწორედ აი ამ სუფთა წყალს, რომელიც ასე გვიცავს ჩვენ მოსალოდნელი დაავადებებისაგან და შემდეგ უკვე თუ კი რაღაც დაავადება ჩვენში განვითარდა, წარმოუდგენელია ნებისმიერ დაავადებას უმკურნალოდ, თუ ჩვენ არ დავიწყებთ იმ ოდენობის სითხის მიღებას, წყლის მიღებას, რაც ჩვენს ორგანიზმს დღეღამის განმავლობაში საჭიროება. ნებისმიერი მკურნალობა ფუჭი იქნება, ამიტომ მე ჩემ პაციენტებთან ვიწყებ ყოველთვის წყლის მიღებით მკურნალობას. ეხა გადავიდეთ მეორე სითხეზე, რომელსაც მე ძალიან დიდი ხანია ვიყენებ და შევარქვის სიცოცხლის ელექსირი. დამავიწყდა გითხრათ, რა რაოდენობის სითხე უნდა მივიღოთ დღის განმავლობაში, იმიტომ რომ ამის მიხედვით ჩვენ უკვე ვარეგულირებთ წყალი რამდენი მივიღოთ და სხვა დანარჩენი სითხეები. ვინაიდან ჩვენი ორგანიზმის 70%-ზე მეტ წყალი შეადგენს, ამიტომ თუ დაუშვათ ავიღეთ რაღაც გარკვეული მოცულობა სითხეების, აი ამ სითხეებიდან მოდით 70% დაუთმოთ ადგილი წყალს. ახლა შემდეგი 30% ჩვენ გავანაწილოთ. და როგორ გავანაწილოთ? ჩემი შეპირებული სიცოცხლის ელექსირი. ავიღოთ, დაუშვათ 1 ლიტრი სუფთა წყალი, დაუმატოთ 1 სუფრის კოვზი თაფლი, დაუმატოთ 1 სუფრის კოვზი ლიმონის წვენი და ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ვაშლის ძმარი, ასევე 1 ან 2 სუფრის კოვზი და მთელი დღის განმავლობაში ჩვენ კლუბ-კლუბობით ნელ-ნელა
უნდა ყვებოთ ჩვენი ორგანიზმი აი ამ არაჩვეულებრივი სითხით. ეხა მე არ მინდა ამ თემას გავექცე და აქვე მინდა თაფლს შევეხო. უნდა იცოდეთ, რომ როდესაც ჩვენ გვაძლევენ რეკომენდაციას და მადლობა ღმერთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მოგვაწოდა ასეთი რეკომენდაცია, რომ დღის განმავლობაში უნდა ვწუწნოთ თაფლი, თუ გვარხველებს ასეთ შემთხვევაში გამოვიყენოთ და ხო ის აოცრება რა მოხდა, ვინც მოისმინა ეს გაეგვარა ერთგვაროვნად და იფიქრეს, რომ რაც უფრო დიდი რაოდენობით მიიღებენ თაფლს, ძალიან შეეშინდება კორონას და ამიტომ ჩვენ აი ამ ვირუსისგან დაგვიწავს ეს თაფლი. არამც და არამც, იმიტომ რომ ყველაფერს ჭირდება ზომიერების დაცვა. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომელი დაავადების მქონე ან თუნდაც ჯანმრთელი ადამიანი მიიღებს თაფლს და რა რაოდენობით. მე ხა დააკონკრეტებ: შაქრიანი დიაბეტი, ვისაც აწუხებს და თქვენ იცით, რომ აი ამ COVID-19-ის დროს ძალიან ხშირად ახსენებენ ხოლმე, რომ თანმდევი დაავადება ის იყო შაქრიანი დიაბეტი. რა თქმა უნდა, ასეთმა ადამიანებმა არ უნდა მიიღონ თაფლი, რანაირი რეკომენდაციაც არ უნდა მოგვაწოდონ. გარდა ამისა, ვისაც აქვს ალერგიული ასეთი რეაქციები, აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვიწყებთ რეკომენდაციების გათვალისწინებას, ყოველთვის ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მიუდგეთ და იმიტომ გეუბნებით, როდესაც თქვენ გააკეთებთ ამ სიცოცხლის ელექსირს, შეგიძლიათ ცოტა თაფლი დაუმატოთ და ნახოთ, რამდენად თქვენზე კარგად მოქმედებს. მაგრამ ხველების დროს ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩაწუწნეთ თაფლი, ხო? ასეთ შემთხვევაში უნდა ნახოთ და შევამოწმოთ, მოდით ჯერ ცოტა გავსინჯოთ თაფლი, ხომ არ გამოიწვია თაფლმა ისეთი ალერგიული რეაქცია, რომ ჩვენ სუნთქვა გაგვიჭირდა. და ჩვენ ვიცით, ასევე გვეუბნებიან, რომ ხშირ შემთხვევაში სუნთქვის პრობლემები უჩნდებათ ადამიანებს. ისე რომ მე გითხარით, რომ ეს თაფლი ერთის მხრივ ძალიან სასარგებლოა, მაგრამ იმ ადამიანებში, ვისაც დაუშვათ აქვს ალერგიული რეაქცია და აქვს შაქრიანი დიაბეტი, მათ უნდა თავი შეიკავონ ამ თუნდაც ასეთი სასარგებლო პროდუქტის მიღებისგან. ეხა გადავიდეთ ლიმონზე. ლიმონი, რომელიც აი აქ არის ჩემთან, ლიმნის სასარგებლო თვისებებზე მე მგონი არავინ არ დავობს, მაგრამ ძალიან ბევრმა არიცის მისი უკუჩვენება და გვერდითი მოვლენები. აუცილებელია უნდა იყოს მითითება, დოზირება, ვისთვის არის მისაღები და ვისთვის არა. ეხა ის, რომ ჩვენ ლიმონი დაგვიცავს რომელიმე ვირუსისაგან, ჯერჯერობით კვლევებით ასეთი რამ დადასტურებული არ არის. რისთვის გვჭირდება ჩვენ ლიმნის მიღება? ლიმონი, რა თქმა უნდა, C ვიტამინის ორგანული წყაროა. ზოგადად C ვიტამინი არის ჩარდმდენი ეფექტის. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით თუნდაც წყალში გახსნელ ლიმონს მივიღებთ, ჩვენ აქ უკურეაქცია განვითარდება და განვითარდება ორგანიზმში გაუწყლოვნება. გარდა ამისა, ლიმონს მიუხედავად იმისა, რომ აქვს მჟავე გემო, ჩვენ გონია, რომ ის მჟავე რეაქციას გვაძლევს ჩვენს ორგანიზმში მოხვედრისას. არა ბატონო, როდესაც ის ჩვენს ორგანიზმში ხდება, მე ხლა იმ ქიმიურ პროცესებზე არ დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ შორს წაგვიყვანს, აი ჩვენს ორგანიზმში უკვე იმ ბიოქიმიური იმ ქიმიური პროცესების შედეგად ის გვაძლევს ორგანიზმის ტუტე გარემოს, ანუ ტუტე რეაქციას გვაძლევს. ეხლა რატომ თქვენ ჩვენ გამუდმებით არასწორად ვიკვებებით? აქედან გამომდინარე, აი სწორედ ლიმონში არსებული ის ნივთიერებები ჩვენს pH-ს, რომელსაც არღვევს არასწორი კვება, ჩვენი არასწორი კვების შედეგად ირღვევა pH-ი, ანუ ბალანსი, მჟავე ტუტე, სწორედ აი ლიმონი აწესრიგებს და აბალანსებს pH-ის წონასწორობას. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ ძალიან დიდი რაოდენობით მივიღებთ ლიმონის წვენს, ან თუნდაც ლიმონს, ხო, თუ ის გვიწესრიგებს აი ამ ბალანს, ხო, ზედმეტობის შემთხვევაში რა მოხდება? აბა დააფიქრდით თქვენ თვითონ და გამეცით პასუხი. ხო, პირიქით დაგვირღვევს არა ამ pH-ს? აქედან გამომდინარე, ისევ და ისევ ზომიერებისაკენ მივდივარ. ეს რაც შეეხება ლიმონს. ეხა გადავდივარ შემდეგ სითხეზე, ძალიან მნიშვნელოვანი სითხე, რასაც ეწოდება ჩაი. ჩვენ ასევე გვიწევენ რეკომენდაციას, რომ მივირთვათ მწვანე ჩაი. შავ ჩაიზე არ არის აქცენტი. კვლევებმა, როგორც გვეუბნებიან,
დაადასტურა, რომ ჩაი შეიცავს ძალიან მნიშვნელოვან ნივთიერებას, რომელსაც ეწოდება კატეხინი. რას ნიშნავს ეს კატეხინი? ეს კატეხინი არის ბუნებრივი და ძალიან ძლიერი ანტიოქსიდანტი, რომელიც ჩვენს ორგანიზმში არსებულ თავისუფალ რადიკალებს ანეიტრალებს. ეს უნდა კარგად დავიმახსოვროთ. მაგრამ გარდა ამისა, ეს კატეხინები ჩვენ სისხლძარღვების და ასევე არტერიების მდგომარეობას, სისხლის მიმოქცევას, სისხლძარღვების და არტერიების მდგომარეობას ზოგადად აუმჯობესებს. გარდა კატეხინებისა, ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ ჩაიში არის დიდი რაოდენობით ტანინი. და მე რატო მინდა ახლა ასე დეტალურად რატო გიყვებით, რომ ერთმანეთთან უნდა დავაკავშირო და საბოლოო ვარიანტი მოგაწოდოთ ჩაის მიღების, როგორ უნდა მიიღოთ თქვენ ჩაის სწორად. ტანინები, როგორც ეძახიან ჩაის ტანინები, ხელს უწყობს ჩვენს ქსოვილებს ასკორბინის მჟავის შეთვისებაში. ანუ წარმოიდგინეთ ახლა, როდესაც ჩვენ ჩაის ვიღებთ ლიმონთან ერთად, ლიმონი თავისთავად შეიცავს დიდი რაოდენობით, თვითონ არის ასკორბინის მჟავა. რა თქმა უნდა, ტანინები ხელს გვიწყობს, რომ ეს შეთვის ათვისება მოხდეს ასკორბინის მჟავის და აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ დიდი რაოდენობით მიღება და დახმარება კიდევ ჩვენს ორგანიზმზე, რომ აი რაც შეიძლება მეტი ლიმონი მივაწოდოთ, აქ ჭირდება სრულებით საკმარისია ერთი ნაჭერი ლიმონი ჩავაგდოთ მწვანე ჩაიში. მაგრამ როდის უნდა დაუმატოთ ლიმონი ჩაის? მაშინ, როდესაც ჩვენ ჩაის დავაყენებთ, როდესაც გაგრილდება, იმიტომ რომ ცხელ მაღალ ტემპერატურაზე ლიმონი თავის თვისებას კარგავს. ეხა მე მინდა ჩაიზე კიდევ გითხრათ, რომ ჩაი ის არის იშვიათი პროდუქტი, რომელიც შეიცავს P ვიტამინს და ძალიან ცოტა ისეთი ხილი და ბოსტნეული, რომელიც შეიცავდეს P ვიტამინს. რას შვება P ვიტამინი? აი სწორედ P ვიტამინი ჩვენ სისხლძარღვებს ეხმარება, რომ არ გაბლანტდეს სისხლი, ანუ სისხლის შესქელებისაგან იცავს. აქედან გამომდინარე, ნახეთ, ასეთ P ვიტამინს ზუსტად შეიცავს ლიმონი, როგორც გითხარით ეხლა. ამიტომ ნახეთ, როგორ არის აწყობილი ყველაფერი. შეიცავს მწვანე ჩაი კატეხინებს, რომელიც ანტიოქსიდანტია, შემდეგ შეიცავს ის ტანინებს, რომელიც ასკორბინის მჟავის შეთვისებას ხელს უწყობს ორგანიზმში, და ჩაიც და ლიმონიც ორივე შეიცავს იშვიათ ვიტამინს P-ს. და ეს თანხვედრაში, როდესაც ეს ჩაისთან ერთად ხვდება ლიმონი, მაგრამ ტემპერატურული რეჟიმი აუცილებლად უნდა არეგულიროთ, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ დიდი რაოდენობით აი ეს ერთობლივად P ვიტამინს, რომელიც ჩვენ სისხლძარღვებს და ასევე სისხლს იცავს გაბლანტებისაგან, რომელიც ძალიან აქტუალურია დღესდღეობით ამ ვირუსთან მიმართებაში. ეხლა ჩაი და თაფლი თუ შეიძლება ერთად? რა თქმა უნდა, მე თაფლის ჩვენება და უკუჩვენება გითხარით, უკვე ამას აღარ გავიმეორებ. კი ბატონო, მივიღოთ თაფლი, მაგრამ თაფლითაც უნდა მივიღოთ აუცილებლად იმ შემთხვევაში, თუ ჩაი გაგრილდება. მაგრამ აქ არის კიდევ მეორე ესეთი მნიშვნელოვანი რჩევა, რომელიც უნდა მოგცეთ. თუ თქვენ გაქვთ დაბალი სიმჟავით მიმდინარე გასტრიტი, ანუ ჰიპოაციდური გასტრიტი, ასეთ შემთხვევაში თუ გინდა თქვენ ჩაი მიიღოთ და მასში დაუმატოთ თაფლი, ოდნავ თბილი უნდა იყოს. მაინც ჩაი თავისი სითბო და ტემპერატურული რეჟიმი არა მაღალი, არამედ საშუალო, ანუ სადღაც 40 გრადუსზე ოდნავ დაბალი ტემპერატურის უნდა იყოს იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ ჰიპოაციდური გასტრიტი. მაგრამ თუ გაქვთ ჰიპერაციდური გასტრიტი, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ მაღალი მჟავიანობა კუჭის წვენის მომატებული, ასეთ შემთხვევაში სრულად უნდა გააციოთ ჩაი, გადაწუროთ ის ფოთლების ნარჩენები, მოაცილოთ, გაურიოთ ერთი ჩაის კოვზი თაფლი და მიიღოთ ის. თაფლი დიდი რაოდენობით შეიცავს თუთიას და ძალიან დიდი რაოდენობით შეიცავს იოდს. და ჩვენ ასევე გვაძლევენ რეკომენდაციას, რომ თუთის შემცველი დიდი რაოდენობით ხილი თუ სხვა საკვები პროდუქტი უნდა მივიღოთ, ვინაიდან ის თრომბოზების გაჩენისგან გვიცავს.
არიან ადამიანები, ბევრი არა, ბევრისგან არ გამიკია, მაგრამ რომლებიც ჩაის იღებენ რძესთან ერთად. თუ თქვენ ჩაის იღებთ იმიტომ ამ მწვანე ჩაის, რომ აი ამ კატეხინების მეშვეობით თქვენს ორგანიზმს გარკვეული დახმარება გაუწიოთ, გეტყვით, რომ რძეში შემავალი პროტეინები სრულებით თრგუნავს აი ჩაიში შემავალ კატეხინებს. ახლა ვისთვის არ შეიძლება, ან ვინ უნდა მოერიდოს ჩაის? მე გეტყვით, რომ უკუნაჩვენებია ისეთი ადამიანებისათვის, ვისაც აქვს პოდაგრა. ანუ მასში, ჩაიში არსებული კოფეინი, როდესაც ჩვენს ორგანიზმში ხვდება, იღებს შარდმჟავას ემსგავსება. აქედან გამომდინარე, თქვენ თუ გაწუხებთ პოდაგრა, თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ, რა ინტენსივობით უნდა მიიღოთ ჩაი. საერთოდ რო არ მიიღოთ, არ ამგონია, რომ ეს მართებული იყოს. ალბათ ზომიერება უნდა დაიცვათ და იმის მიხედვით, რა თქვენი ორგანიზმი რამდენად გაძლევთ ამის საშუალებას. ვისთვის არის უკუნაჩვენები? ასევე ვინც ადვილად აღზნებადია ადამიანი, აქვს ნევროზი, აქვს არითმია, ტაქიკარდია, ვინც მიდრეკილია დავუშვათ ყაბზობისკენ და ვისაც აქვს კუჭის სხვული. მე მინდა შევეხო შემდეგ სითხეს. ეს არის რძე და ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. ძეში არის ძალიან მაღალი კონცენტრაცია ცილების და ისევ გაგახსენებთ, რომ რძე არის საჭირო ხბოებისთვის, ძროხის რძე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათი კუნთოვანი და ძლოვანი სისტემა ძალიან სწრაფად იზრდება და ამიტომ აი ესეთი მაღალი კონცენტრაციის ცილები მათთვის არის საჭირო. ადრე ითვლებოდა, რომ ზედმეტი ჭარბი რაოდენობის ცილები გამოდიოდა ჩვენი თირკმლების მეშვეობით, მაგრამ შემდეგ უკვე დადგინდა და დადასტურდა, რომ ზედმეტი არ გამოდის თირკმლებით, არამედ რჩება უჯრედებში. ჩვენ გვეუბნებიან, რომ უნდა მივიღოთ ცილებით მდიდარი პროდუქტი. რა თქმა უნდა, უნდა დავტვირთოთ ჩვენ, კი არ უნდა დავტვირთოთ, ზომიერად უნდა მივიღოთ ცილები, მაგრამ ნებისმიერი ცილა მიიღეთ, მაგრამ რძეს თავი დაანებეთ. თუნდაც ერთი იმ მიზეზის გამო, რომ რძე შეიცავს ისეთ მჟავას, რომელიც, ავიცი, რამდენად თქვენთვის საინტერესოა, მაგრამ მირისტინის სახელით არის ცნობილი, რომელიც დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინების მომატებას უწყობს ხელს ჩვენს ორგანიზმში, რაც, რა თქმა უნდა, თავის მხრივ ათეროსკლეროზის განვითარების რისკს ზრდის და ამ პერიოდში ჩვენ ნამდვილად ეს არ გვჭირდება, ხვდებით ალბათ. მე მინდა გითხრათ კიდევ ერთი რაღაც. ეხა აქ წარმოდგენილია ძალიან დიდი რაოდენობით ხილი. ფეიხოაზე მინდა გითხრათ. იმ ადამიანებს, ეხა უბრუნდებით ჩაის, არ დაიბნეთ. მწვანე ჩაის უბრუნდებით და მწვანე ჩაიში არსებულ კატეხინებს უბრუნდები. მე გითხარით, რომ უკუნაჩვენებია, შეიძლება ვიღაც ადამიანები ვერ იღებენ ამ ჩაის იმ რაოდენობით, ან არ უყვართ, ან მათზე ცუდად მოქმედებს, ან დაუშვათ არითმია აქვთ, ან ტაქიკარდია, გულისცემა უჩქარდება და ნუ ვერ იღებენ, ხო? ასეთ ადამიანებისთვის მაქვს არაჩვეულებრივი გამოსავალი. და გეტყვით, ეს არის ფეიხოა. ფეიხოას კანში არის გაცილებით მეტი კატეხინები, ვიდრე ჩაიში. და რანაირად უნდა მივიღოთ ჩვენ ეს ფეიხოა? მე სამ ვარიანტს შემოგთავაზებთ. პირველი, სპეციალური ჯაგრისით კარგად გავრეცხოთ, ჩამოვხეხოთ, ანუ ცედრა გვჭირდება ამ ფეიხოასი, ჩავყაროთ ჭიქაში, დაუშვათ ჩვეულებრივ ჩაის ჭიქაში და აი ამ ერთი ფეიხოას ცედრა სრულებით საკმარისია იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ იმ იოდის რაოდენობაც, იმ თუთიის რაოდენობაც, რაც არის, რასაც შეიცავს დაუშვათ ფეიხოა და ის კატეხინების ოდენობას, რასაც ჩვენ ჩაით ვერ ვიღებთ. აქედან გამომდინარე, დავასხათ შემდეგ ცხელი წყალი, გავაჩეროთ 10 წუთი, იქნება 15 წუთი, მერე გადაწურეთ და როგორც ჩაი შეგიძლიათ ისევ შეათბოთ და მიიღოთ. ეს ერთი ვარიანტია ფეიხოას ასე მიიღების. მეორე ვარიანტია, არაერთხელ მითქვავს, მითუმეტეს ეხა სეზონია და სეზონური ხილია, გავრეცხოთ ისევ კარგად, დავჭრათ, გავატაროთ ხორცაკებ მანქანაში. ხორცაკებ მანქანას შეუდგათ 9 კილოგრამიანი მინის ქილა. რატომ 9 კილოგრამიანი? იმიტომ რომ დიდ ქილაში ვერ ამისი ფერმენტაცია ესე კარგად და კარგად არ ინახება მერე.
ნახევარ კილოიანი ქილა გავავსოთ ნახევრამდე ფეიხვათი და დაუმატოთ დანარჩენი ნახევარი, თაფლით შევავსოთ მოურიოთ ხის კოვზი. არავითარ შემთხვევაში მჭიდრო სახურავი არ დაახუროთ, დაახურეთ ფოლგა, შედგეთ მაცივარში და დრო გამოშვებით მოურიეთ ხოლმე და ფოლგა, იმიტომ რომ იქ უნდა აერაცია და აი ამ გაზების სვლა უნდა მიდიოდეს. როდიდან უნდა მივიღოთ ფეიხვას აი ეს ნარევი, ანუ ჯემს ვეძახი მე, ნატურალური ჯემი, ძალიან ბევრი შაქრით აკეთებთ. ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ შაქარი ჩვენ ორგანიზმში ძლივს მოპოვებულ რაღაცნაირად თუთიის ანტაგონისტია. ამიტომ შაქარი ერთმნიშვნელოვნად გამოვრიცხოთ და როგორ უნდა მივიღოთ? ერთ ჩაის ჭიქაში ჩავდოთ ორი ჩაის კოვზი ეს ფეიხოას ჯემი, მოურიოთ კარგად, გავაჩეროთ, ცივი წყალი უნდა დავასხათ, იმიტომ რომ ცხელ წყალში ის აბსოლუტურად კარგავს თავის სასარგებლო თვისებებს, გავაჩეროთ, მოურიოთ, გადავწუროთ მერე პატარა საცერში, რომ ის მინარევები არ მიყვეს და დღის განმავლობაში გნებავთ ეს ერთი ჩაის ჭიქა ორად გაყავით, გნებავთ ერთჯერადად მიიღეთ, ისე მეგირჩევთ რომ უფრო ყლუპ-ყლუპობით და რამდენიმე ჯერზე მიიღოთ უფრო კარგია, მაგრამ თქვენ როგორც გესიამოვნებათ, ეს თქვენი გადასაწყვეტია და აი ამ დროიდან დავიწყებთ უკვე ჩვენ ფეიხვას ჯემის გამოყენებას, ანუ მთელი ზამთარი ჩვენ გვექნება კატეხინების, იოდის, თუთიის და არა მარტო. საბადო, ბუნებრივი. მესამე, როგორც შეგპირდით, უნდა გასწავლოთ. ეს არის ფეიხოას ტყემალი. ფიქრობ, ჩვენი დიასახლისები დაინტერესდებიან ამ რეცეპტით. გავრეცხოთ ისევ კარგად ფეიხოა, შემდეგ დავჭრათ წვრილად, დავაბლენდეროთ თავის კანიანად, იმიტომ რომ გატარებულში იცით, მაინც მოყვება ეს უხეში კანი. ამიტომ დავაბლენდეროთ, არ უნდა მოვხარშოთ, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ მოხარშვის და თერმული დამუშავების დროს აბსოლუტურად თავის თვისებას კარგავს. ეს ასე ცოცხლად უნდა გავაკეთოთ და შემდეგ უნდა შევაზავოთ, მოვათავსოთ ქილაში, შევდგათ მაცივარში და როდესაც თქვენ ცილოვან პროდუქტს იღებთ ხორცის, თევზის, ფრინველის სახით, შეგიძლიათ აი სწორედ ეს ტყემალი აი ამ შემთხვევაში გამოიყენოთ და დაიცვათ თავი, რა თქმა უნდა, ნუ გაიგეთ ალბათ, რომ ეს არის ჯანსაღი კვება. მე მითხრა ხაზგასმით აღნიშნო, ის რჩევები, რა რეკომენდაციებიც მოგეცეთ, ეს ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის შემადგენელი კი არა, მთავარი ნაწილია, მთავარი, რომლითაც თქვენ შეინარჩუნებთ არსებულ ჯანმრთელობას. დაავადების შემთხვევაში გამოჯანმრთელდებით და ის შიში, რომელიც თქვენ დღეს გაქვთ, დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ არასოდეს არ გექნებათ, იმიტომ რომ მტერს ხვდებით უკვე შეიარაღებული, მტერს ხვდებით უკვე ჯანმრთელები და მხოლოდ სუსს ერევა, ეს იქნება ვირუსი თუ სხვა მტერი. ნუ ხართ შეშინებულები, ყველაფერი ცოცოტა მე რაც გითხარით მიიღეთ, გნებავთ რომ თქვენი სისხლი გათხიერდეს, კი ბატონო, აქ არის ლიმონი, ოღონდ ზომიერად მიიღეთ, თქვენ გნებავთ რომ თქვენი სისხლი გათხიერდეს, მე არ შევეხე ახლა დღეს ხურმას, თუმცა ერთი ორი სიტყვით გეთ, აი სისხლის გამათხიერებელი. თუ თქვენ სისხლის გაბლანტებისგან გაქვთ მიდრეკილება, მე არ გეუბნებით რომ მხოლოდ ხურმა დაგიცავთ ამისგან, მაგრამ ერთ-ერთი დამხმარე ხილთაგანი, როგორი დამხმარეც არის ლიმონი და ზოგადად ციტრუსი, როგორი დამხმარეც არის სხვა დანარჩენი ბოსტნეული თუ ხილი, ერთ-ერთი მათგანი, უბრალოდ მე გული მწყდება რომ იტოვებულია და ასეთ შემთხვევაში საკმარისია დღეში ერთი ხურმა მიიღოთ, არა იმიტომ რომ ეს პრობლემა სრულად მოგიგვაროთ, არა, ჩვენ უნდა არჩევითად მივიღოთ, ბროწეულიც მივიღოთ, ციტრუსიც მივიღოთ, ხურმაც მივიღოთ, ლიმონიც მივიღოთ, ჩაის დავლიოთ, თაფლის გავწუწნოთ, ტყემალიც უნდა მივიღოთ, მარა არა ისე როგორც თქვენ იღებთ, ლიმონიანი წყალიც უნდა მივიღოთ, მაგრამ არა ისე როგორც თქვენ იღებთ, ანუ უზომო რაოდენობით. ყველაფერში უნდა დავეცვათ ზომიერება და ერთ-ერთი დამხმარე საშუალება, ხელის შემწყობი და რაოდენობრივად იცით, უბრალოდ იწვევს ყაბზობისკენ მიდრეკილებას. აქედან გამომდინარე მეტი ზედმეტი
არ მოგივიდეთ, საკმარისია მიიღოთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავთ, რომ რაც უფრო მეტ ხურმას მიიღებთ, უფრო მეტად დაიცავთ თქვენ სისხლს სიბლანტისაგან და შესქელებისაგან. ესეც ერთ-ერთი დამხმარე საშუალება. ამიტომ მე გესაუბრებით თქვენ იმაზე, რომ რა, რომელი ხილი, რომელი ბოსტნეული, რომელი საკვები ჩვენ დაგვეხმარება. ძალიან ბევრი თქვენთაგანისაგან გამიგიეროთ, თქვენ დღის განმავლობაში დიდი რაოდენობით წვენებს იღებთ. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ დიდი რაოდენობით, გინდათ ბროწეული იყოს, გინდათ პორტოხალი და სხვა ციტრუსი თუ ხილი, დიდი რაოდენობით შაქრებს შეიცავს. ერთი, რომ შაქრის დონე ორგანიზმში მოიმატებს და ძალიან დააზიანებთ და დაატვირთავთ თქვენს პანკრეას, და მეორეს მხრივ გააღიზიანებთ კუჭის ლორწოვან გარს. თირკმლებისთვის ეს არის ძალიან დიდი დატვირთვა, მით უმეტეს იმ დროს, როდესაც მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ ყველა ორგანოს ფუნქციის დაზიანებას ამ პერიოდში. აქედან გამომდინარე, სრულებით საკმარისია მიიღოთ ეს ფორთოხალი, თეთრ ნაწილშია ის პ-ვიტამინი, რომელზედაც მე გელაპარაკეთ, და როდესაც გაფცქვნით, ძალიან თხლად გაფცქვენით, რადგან აი ეს თეთრი ნაწილიანად მიირთვათ თქვენ ფორთოხალი. მე მინდა ამით დღეს თქვენ დაგემშვიდობოთ, საკმაოდ დიდი ინფორმაცია მოგაწოდეთ განსჯისთვის, რა თქმა უნდა. როგორ მოიქცევით, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. მე კი მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით, ისევ ჯანმრთელობას გისურვებთ და ისევ მშვიდობიან დღეებს. კარგად ძალდება.